საღამო მშვიდობისა, დიახ, კვლავ საღამო 19:45 წუთი და რაღა თქმა უნდა ჩვენც ონლაინ მოვედით მეგობრებო, 1928 წელს დაიბადა მე-20 საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე გამოჩენილი კომპოზიტორი და დირიჟორი ენიო მორიკონე, მეგობრებო, 1928-ში დაიბადა, 1946 წლიდან 2020 წლამდე, ანუ სიცოცხლის ბოლო წუთამდე ლამის ის შემოქმედებით იყო დაკავებული და თავის ცხოვრებაში 500-ზე მეტი ფილმისა და ტელეფილმისთვის აქვს დაწერილი მუსიკა და როგორც კინემატოგრაფიაში შეტანილი დიდი წვლილისთვის ის ოსკარითაც არის დაჯილდოებული. 500-ზე მეტი წარმოგიდგენიათ. მოკლედ, ასეთი ამბავია, ენიო მორიკონეს დაბადების დღეა დღეს და ჩვენთან რა ხდება? 500 არ ვიცი, მაგრამ ოჰო, 2577 ტირაჟი რომ იწყება ლოტო 5 35 ოქროს ბურთისა, ეს ნამდვილად ვიცი და ნახეთ 192220 ეს ვოლტი არ გეგონოთ, ეს ლარია, დიახ მეგობრებო, აი ამ ხელა ჯეკპოტია ჩვენთან და 9000 ლარზე მეტი მეორე კატეგორია. ვნახოთ აბა დღეს საღამოს რა მოხდება. 3 2 1. აი ასე დავიწყეთ ოქროს ბურთო. აბა რაღა გითხრა, შენ უნდა დღეს აბა გაგვახარო. ნახოთ აბა რა მოხდება ქართან ერთად, როგორ ივაშკაცებს ოქროს ბურთი. ხუთი ბურთი უეჭველი იქნება, ამას წყალი არ გაუვა რომ იტყვიან. ხუთი ბურთი რომელიც იმძლავრებს ჩამოგვიგორდება და ჩვენ ვიმედოვნოთ რომ ამ ხუთ ბურთში ერთ-ერთი ოქროს ბურთიც იქნება და უფრო მეტად გაგვახარებს. უსასრულოდ გაგვახარებს და მანამდე უსასრულობამ გაგვახარა და რვიანი ჩამოგორდა. პირველი ბურთი, რვიანი არის, 2577 ტირაჟი გაიხსნა. ცოტა ზემოთ უნდა ასულიყო, მე მგონი. ხო, თუ არ ვცდები. კი ბატონო, 10-იანი არის მეორე ბურთი, 8 და 10 გვაქვს მეგობრებო, ორი ბურთი უკვე ვიცით. აბა ოქროს ბურთო. ჰეი, ოქროს ბურთო. აი, ოქროს ბურთო. ოჰოი, ოქროს ბურთო. უჰუი, ოქროს ბურთო. ექვსიანია? კი ბატონო, მესამე ბურთი არის ექვსიანი მეგობრებო, 8, 10 და 6. აი ესე მარტივად სათქმელი კომბინაცია პირველი სამი ბურთისა. ვნახოთ აბა მეოთხე ბურთი რა იქნება, ვინ მოიგებს შერკინებას. აჰაი. ოქროს ბურთო. ლუმუს, თუ როგორ არის? ნოქს. მოკლედ არ გვიჯერებს დღეს ოქროს ბურთი ჯერჯერობით და 25 არის შემდეგი ბურთი მეგობრებო, მეოთხე ბურთიც უკვე ცნობილია და აი ახლა ველოდებით დასასრულს, ალბათ ან გაგრძელებას და მერე დასასრულს. დიახ, დღეს ვასრულებთ ოთხიანით, დიახ. რვიანით დავიწყეთ და ნახევარი რვიანით დავასრულეთ ოთხიანით. 2577 ტირაჟი. ასე გამოიყურება საბოლოო კომბინაციის სახით და გადავიმეოროთ ჩვენ ყველა მეხათად ხმით. წავიდა. 8, 10, 6, 25 და 4. 8, 10, 6, 25 და 4 მეგობრებო. შედეგებს ველოდებით, ოქროს ბურთის გარეშე ვარ დღეს და ჯეკპოტი არ იქნება. სანაგეროდ ნახოთ აბა იქნებ მეორე კატეგორია, ან როგორ გადანაწილდება მოგებები სულ რამოდენიმე წამში მანამდე ლოტო.ჯი მეგობრებო, ხვალ სამშაბათია, ორი ლოტოს დღე არის, ორი ლოტოს საღამოა და გელოდებათ ლოტო.ჯი, ვინც არსად არ გადიხართ და სულ ონლაინში ხართ, შეგიძლიათ შეიძინოთ 5.35-ის და 6.42-ის ბილეთებიც, 6.42-ის გათამაშება მორიგი ხვალ გელოდებათ რუსთავი 2-ის საღამოს ეთერში. ჩვენთან რა ხდება 815 გამარჯვებული, მეხუთე, მეოთხე კატეგორია და მესამეში ორმა თქვენთაგანმა იმარჯვა და ორად გაიყო მესამე კატეგორიის მოგების დღევანდელი ფონდი. ასეთი ამბავი იყო დღეს. აბა ვნახოთ რას მოგვიტანს სამშაბათი. ყველას მოგება.